ენი სახელი გვარი და მამის სახელი. აბაშიძე შალვა ოსმანიშვილი. პროფესია? ისტორიკოსი. დაბადების ადგილი? 1947 წელი სოფელი ცხმურისი. რას ნიშნავს ქედა თქვენთვის? ქედა ჩემთვის სიამაყეა. აქ ავიდგი ფეხი. აქ ვისწავლე ადამიანების სიყვაული, ქვეყნის სიყვაული, სამშობლოს სიყვაული და მე მეამაყება რომ ქედელი ვარ. აქ გაიზარდე ქედაში ბევრი სასახელო ადამიანები. ქედის ისტორია ჯერ კიდევ შესწავლია რა საკმაოდ. ამისათვის მე დავინტერესდი, რომ შემეგროვებია მასალები, საარქივო მასალები, მონაცემები ძველი ადამიანებიდან. ეპირი გადმოცემები, არქეოლოგიური მასალები შევაგროვე, ვისარგებლე ქედისა და ბათუმის არქივები ძიდა საგაზრდო მასალები, ისტორიები და შეუქმერი წიგნი, რომელსაც დავარქვით. ფრიდონ ჰალავაშის სიტყვების მიხედვით, დედაო, ჩემო ქედაო, რადგან ჩვენ ქედაზე ვარ შეყვარებული, წიგნის სახელადაც ეს გამოვიყენეთ და ეს არის წიგნი საქართველოს აჭარის ქედის რაიონის ისტორია უძველესი პერიოდიდან დღემდე. ისი ფიზიკურ გეოგრაფიული დახასიათება ქედის რაიონისა. ღირსშესანიშნავი ადგილები ასახულია იქ, ციხეები, ხიდები, მათი დაახლოებით მათი აგების დრო, მათი მნიშვნელობა, განსაკუთრებით ყურადღება გამახვილებული ზენდის ციხეზე, რომელიც იყო ხიხანის ციხის, გონიოსა და პეტრას ციხის მერე, შემდეგ აჭარაში ყველაზე ციხესიმაგრე, სადაც შაჰ თამაზმა მე-17 საუკუნის 70-იან წლებში დიდი ბრძოლები ჩაატარა და მაშინ დაინგრა ძირითადში ეს ქედის საამაყო ზენდის ციხე. ასევე წიგში მოცემულია მასალები ქედის აჯანყება, სადაც ქედაში მოხდა აჯანყება 1921 წელში. მანამდე კი ჩვენ გვაქვს მონაცემები გაკეთებული აჯანყება აჭარაში, როცა ოსმალთა წინააღმდეგ გამოვიდა მთელი აჭარის მოსახლეობა, განსაკუთრებით ქედის მოსახლეობა, ჩინქოროღლი, მერისელი, ბერიძე ზენდიდი და ზოზოფლიდან და ბერიძე კიდევ დანდალოდან ავალიანი ჩაუდინა აჯანყებას სათავეში და ქედაში ამ დროისათვის აჯანყების შესახება შემოვიდა 20,000 კაცი. 20,000 ჯარისკაც კიდევ 20 დაემატა, აჯანყება მიძღვნილი იყო ძირითადში, მე არ გაეწვიათ ახალგაზრდები ჯარში, თურქეთის არმიაში და ხელმწირებით გადასახადი, მაგრამ აჯანყება ჩააქრეს დაპირდნენ. გაზარდაში ამცირებდნენ, მაგრამ პირიქით გაზარდეს, აჯანყება ჩააქრეს, აჯანყების მოთავები დასაჯეს და აგრძელდა კიდევ ძველებური ბატონობა, ოსმალთა ბატონობა. ციხში დახასიათებულია ყველა სოფელი თავისი ისტორიის მიხედვით. სოფლის მეურნეობა განსაკუთრებით საამაყოა, რომ 8000 წლის ისტორია ჩვენთან მევენახეობას, 2500 წლის წინდელი ისტორიული ძეგლები ნახულია განსაკუთრებით ნახუნცეთის ტერიტორიაზე, ქვაში ნაკვეთი საწნახლები, ასევე ორცვაში, ძენწმანში, ცხმორიში, ოგოდავში ნახულია ქვაში ნაკვეთი საწნახლები, სადაც ღვინო იწურებოდა 2500 წლის წინ. ასევე ნახულია მიმდინარე წელში ინახა ბრინჯაოს შუბის პირი სოფელ ბოგოტაუში შაქრო აბაშიძის საგამიდაო ნაკვეთში.
რომელიც დათარიღებულია ჩვენ ცა დაღრიცხვა 500 ადრე ბრინჯაოს ხანით. ხედა ძალიან ძველი ისტორია აქვს, მაგრამ ჩვენამდე მოღწეული ისტორიული მასალები არ არის და ახლა არქეოლოგიურად ხდება მისი შესწავლა. ოსმალთა ბატონობის დროს ჩვენ არაფერი აღარ შევოქცა. ეკლესიები დაინგრა, დაიშალა. ხოლო ნაწერები რაც ხაიყო დაიწვა. ადამიანების გვარებიც დაარქვეს. სახელი და მამის სახელი გვარი აღარ ჩანს ასე. ამიტომ ძველი გვარები მათი ხალხმა აღარ იცის. ხოლო გვარები არ შეუცვლიათ ავალიანების და ბეჟანიძეებისათვის, შერვაშიძეებისათვის, ბეგებისათვის. დანარჩენი ყველა გვარები აღარ ჩანს. დიასამიძეები ძველი ბეგებზე არ გაუღვია, თავდგირიძეებზე არ გადაუღვია. დანარჩენი გვარები არ ჩანს, იქ ჩანს სახელი, მამის სახელი. და გადასახადები რა არის? მაგალითად 1948 წლის 3 სექტემბერს აგერ მოპირდაპირე სოფელს კაკაოღლები ერქვა მანამდე და 1948 წლის 3 სექტემბრის ბრძანებულები საქართველოს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმმა დაარქვა არსენაული. ხოლო ყოველთვის სოფელი არის კოლოტაური, რომელსაც ერქვა პორთახოხნა, დერეხოხნა. ამავე ბრძანებულები დაარქვა კოლოტაური. ასევე ფერიში არის სოფელი პარაომოღლები ერქვა და მას დაარქვა უნდაური და ბევრ რამეს გადაარქვეს სახელი. გაბუჩოღლები და სხვა სახელები გადარქმეული იყო სოფლებზე, გვარებს და ოღლი უწოდეს ყველას და გვარი, ჩვენი გვარი აღარ ვიცი, ჩვენ ესე იგი ძველი წინაპრების გვარი აღარ გვაქვს შემორჩენილი, რას ატარებდა ჩვენ, იმიტომ ოღლი მოდის და აღარ ჩანს ძველი ისტორია. ასევე წიგში ასახული იქნება კულტურა და განათლება ქედის რაიონში რევოლუციამდე და რევოლუციის შემდეგ. პირველი მასშტაბლებლები, დამსახური მასშტაბლებები. ციხში ყურადღება მივაქციეთ რეპრესიების საკითხებს, რომ ქედის რაიონიდან ძალიან ბევრი ადამიანი შეეცირა. მარტო 4 აღმასკომის თავმჯდომარე დახვრეტილი და 2 რაიკომის პირველი მდივანი. საბჭოს თავმჯდომარეები, კოლმენობის თავმჯდომარეები. თითქოს 3 ხაცს ხედავდნენ მათში. იმედაძე, რომელიც მაშინ უშიშროების უფროსის მოვალეობას ასრულებდა, ქედაზე შური იზია და განადგურა ქედის რაიონის ინტელიგენცია. განსაკუთრებით გეტყვით, რომ აჭარის განათლების მინისტრი, ხალახკომის თავმჯდომარე, სალკომის მეორე სელმან ლორთქიფანიძე, რომელმაც დიდი დამსახურება ჰქონდა მას აჭარაში განათლების დარგით, მოწმეული მასწავლებლები მოიყვანა მთელი საქართველოდან, იმერეთიდან, გურიიდან, 8 კლას დამთავრებული მასწავლებლად მოყავდა მისი განათლების მინისტრად მუშაობის დროს. და ასეთი ადამიანი, როცა გამოგზავნეს რაიკომის პირველ მდივნად 37 წელში, 2 თვეს უკან ისის დახვრიტეს. განსაკუთრებით განათლებულ ადამიანებს ებრძოდა. თუ გინდა მოედნენ სურმანიძე, აჭარის ჩაგის თავმჯდომარე, ქედის პირველი მაზრის უფროსი, უმიზრო დახვრიტეს. აღმასკომის თავმჯდომარე ჯემალ გოგოლიშვილი, რაღაც ბრალდები თითქოს სხვაგან იყურებოდა და მაუნებლობა დასამეს, ხალხის ტრობა დასამეს და ზექერია ბერიძე, აღმასკომის თავმჯდომარე 1932-34 წლებში, სონიარისელი, საქ-თამბაქოს უფროსად გადაიყვანეს ბათუმ თამბაქოს უფროსად და თითქოს ფილიჯის დეგი დაათესვინა ხალხს. დასამეს ცილი და დახვრიტეს უმიზროდ, ასეთი ბრალდები. ასეთი გამოჩენილი ადამიანები ხედავს ბევრი ხალხა. ემსხვერპლენ ამ 37-იანი წლების რეპრესიებს. ასევე გლეხობას ბევრი. სახალხო ღონისძიებებზე რას ბრძანებთ? რამდენად შესულია თქვენს ნაშრომში? სახალხო ღონისძიებებზე, კულტურაზე და ხელოვნებაზე განსაკუთრებით ჩვენ გვემაყება ქედელები. ქედელებმა 1936 წელში მიწვეული იყო ქედის ანსამბლი მოსკოვში და როცა იქ ნახეს ცხუმორისული ხორომი, რომელსაც ასრულებდნენ ჰუსეინ ანანიძე, იზეთ ირემაძე, ხემირ კონცელიძე, სალიხ აბაშიძე, ეს კონცერტი როცა ნახა სტალინმა, თურმე მეორედ მოისურვა
მისი ნახვა. ხოდა ხუსენაიძეს უთხესო მეორად და გამოხვიდა და იმან დარბაზის არიერია და სადვი ცეკვა. ვიღაცას ასე სურსო და დარბაზში თურმე სტალინიყო, სტალინმა მადლობა უთხრა კარგი ხორომის შესრულებისათვის. და მათ გამოაჩინეს აჭარა. ასევე ამავე ადამიანებმა 1957 წელში, როცა ხელოვნების დეკადა ჩატარდა თბილისში, ამ დეკადაზე მიიღეს აჭარის უმაღლეს საბჭოს პრეზიდენტის საპატიო სიგელები. მესამხანაგები მიდიოდნენ საზოგადოებას. გაიტანეს ქართული ხორომი, აჭარული ხორომი. თვითონ ამზადებდნენ ოსმალებზე იმ ხუსეინ ალანიძის ქიშვილი იყო, ჭიბოს თვითონ ამზადებდა და ჩუქნიდა ვიღაცებს, რომ ხალხს ესწავლათ ეს ხორობა და ცხოვრებაში ახლაც არის. ასაკიანი 83 წლის ვასაძე ისრაფილი, შოთა ვასაძე ახლაც ცეკვობს ხორომს ამ ასაკში. სხვა ამხანაგები არიან და ახალგაზრდებმა აუგეს მხარი. ყავდა ჩვენ გამოჩენილი ადამიანები ქედაში. აბდულ ბოლხვაძე დიდხანს მუშაობდა კულტურის სახლში. ხელოვანი კაცი იყო. სხვა ამხანაგები ბევრი იყო. მუშაობდნენ ქედის ანსამბლი ხშირად გადიოდა ფესტივალებზე, მიდიოდა ხობში, თბილისში და პირველ და საპრიზო ადგილებს ხებულობდა. გამოჩენილი ადამიანები ბევრი ჰყავდა ქედას ამ დარგით და კვლავაც ქედელები ისახელებენ თავს და გამოიჩენენ თავს კულტურის და ხელოვნების სხვა ეს პატარა რაიონია და ისეთი ჩვენ არაფერი არ გვაქვს, უნდა გამოვიჩინოთ თავი, განათლებით კულტურის და ხელოვნების. ბატონო შალვა, თქვენ თავის დროზე ცნობილი კოლმეურნეობის თავმჯდომარე ბრძანდებოდით. რას გაიხსენებთ ამ პერიოდიდან? მე ამაყება, რომ 1969-1980 წლებში ცხმორისის კოლმეურნეობის თავმჯდომარე მუშაობდი. გავიხსენებ იმ მომენტს, რომ 1982 წლის 8 თებერვალს აჭარის საოლქო კომიტეტის პირველმა მდივანმა, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ბიუროს წევრის კანდიდატმა ვახტანგ ბაბუნიძემ 10-12 ჩემზღვარე პირთან ერთად ამოგვიტანა საქართველოს გარდამავალი წელი დროშა. კარგი მუშაობისათვის მშრომელებს მადლობა უთხრა და მადლობა უთხრა ხალხს იმისათვის, რომ მშრომელებმა იმწერდა ჩააბარეს 365 ტონა თამბაქო, 316 ტონა ყურძენი და 130 ტონა ოცია. მაყოფილიყო მოსახლეობა, ჩვენ ახლა წარსულს კი არ მივტირით, მაგრამ ხალხი მაყოფილიყო მუშაობით და ანაზღაურობას საკმაოდ ხედულა. ცნობები, პირველი ცნობები ქედასთან დაკავშირებით, ისტორიული წყაროების მიხედვით ხომ ვერ გეტყვით. ქედასთან დაკავშირებით ისტორიული წყაროების მიხედვით აბუსეიძე ტბელი იხსენებს წიგში ცხოვრება ქვითხურისა ბასრისა მეთერთმეტე გვერდზე, რომ დაბასა ერთსა, რომელსაც ეწოდების ცხორის. ცხორისი მეთორმეტე საუკუნიდან დაბად მოიხსენებოდა, აჭარის ცენტრი იყო, როცა არც ქედა იყო, ქედა მე-17 საუკუნიდან გამოჩნდა, მე-18 საუკუნის დაწყისიდან, რომ როცა ოსმალებმა დაიპყრეს აჭარა, აკაურათა სხეობით მოკლე გზა იყო აქედან თურქეთში გასავალი და მერე დაწინაოდა, ხოლო მე-16 საუკუნის ბოლოს ცხმორისის ცენტრი აღარ ჩანს, ის დაბა ცხმორისი აღარ ჩანს და აღარც მოსახლეობა იყო მე-20 საუკუნის დასაწყისამდე, მოსახლეობა არ სახლობდა ახოდან და გობრეთთან ჩამოსახლდა დაახლოებით გასული საუკუნის 20-30-იან წლებში. 11 წყლისპირა, დინარისპირა, საქარავნო გზისპირა სოფლები გაუქმებული იქნა ოსმალთა ბატონობის დროს და ხალხი შეიხიზნა მთებში. წავიდა ძირითადში, აჭალები წავიდნენ იმერეთში, გურიაში და რაჭა-ლეჩხუმში. რაჭაში დღეს არის სოფელი ცხმორი და ჩვენ მათთან ვიყავით, რომ მათ განაცხადეს, ჩვენ ცხმორისიდან ვართ წამოსული კობერიძეებიან გვარად. იმ სოფელში ცხოვრობს 35 კობლი დღეს. ის სოფლების იქაც დაიცალა. ხოდა წყლისპირა სოფლები მომრავდა ძენწმანი, აგერ პირდაპირ უყურებ ძენწმანი. ამ დროისათვის აღარ არსებობდა ისტორიული სოფელი. ცხემნა აღარ იყო, აბუქეთა აღარ იყო და სხვა სოფლები გოგოდაური და რა ვიცი. 35 სოფელი გაუქმდა და აჭარაში სულ დარჩა 530 კომლი. მთელ აჭარაში ხერთივსის მაჭახლის ხეობის ჩათვლა. მთელი მოსახლეობა წავიდა გურიაში, იმერეთში, ხოლო შემდეგ, როცა
ოსმალები წავიდნენ 1868 წლიდან. ოსმალთა ბატონობა როცა შეწყდა აჭარაში, რუსებმა მათი ბატონობა დაიწყეს. ამის შემდეგ უკვე განათლება მათ საკმაოდ მაღალ დონეზე დადგა სოფლის მეურნეობას და მოსახლეობას მომრავლდა უკვე სოფლებში და საკმაოდ რევოლუციის შემდეგ კიდევ კომუნისტებს ბევრი დანაშაული ჰქონდა, მაგრამ ბევრი სიკეთეს გააკეთეს, ასე არ ვაღიაროთ. ეს უკვე ისტორიის დანაშაული იქნება, ჩვენ დანაშაული ვქნება წარსულის წინაშე. ვისაც წარსული არ უყვარს, ისტორია არ უყვარს, იმას თავისი ქვეყანა არ უყვარს. ბატონო შალვა, რამდენ დღეში გამოვა ეს კარგი წიგნი, კარგი საჩუქარი ქედელებისათვის და ეს წიგნი ალბათ საჩუქრად გადაეცემათ დაახლოებით 6-დან 10 აგვისტომდე. ასე უკვე. დიდი მადლობა. ტირაჟი 540 გვერდით. დიდი მადლობა. მადლობთ. Oh, yeah. Oh, yeah.